მოგესალმებით, ეთერში გადაცემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობ ჟურნალისტი მრჩეველი. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ რუსეთის პრეზიდენტის შემოთავაზებაზე. როგორც იცით, ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ რად არის ის უმასპინძლოს მოსკოვში საქართველოს პრეზიდენტს თუ პრემიერ-მინისტრს, რომელიც იქნება და გადაწყვეტს ჩასვლას. გვაინტერესებს, უნდა წავიდნენ თუ არა საქართველოს პირველი პირები მოსკოვში, მიიღონ თუ არა ეს მიპატიჟება. ამათ ეს ვისაუბრებ დღეს გადაცემაში. ჩვენი სტუმრები იქნებიან ვანო მაჭავარიანი, პრეზიდენტის ყოფილი მრჩეველი და გია კობახიძე, ნინო ბურჯანაძის პარტიიდან. მოგესალმებით სტუმრებს, გამარჯობათ. მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრებისთვის. ბატონო გია, თქვენგან დავიწყებ, რადგან თქვენი თანაპარტიელი დღეს იყო მარგველაშვილთან შეხვედრაზე, ზოგადად არასაპარლამენტო ოპოზიცია შეიკრიბა მარგველაშვილთან, იმიტომ რომ თქვენზე ამბობს, რომ პრეზიდენტთან დიალოგი კონსტრუქციულ გარემოში წარიმართავთ, თუმცა როგორც გაირკვა, იქ აპირებდნენ პარტიები და ესვათ საკითხი სწორედ რომ შეხვედრასთან დაკავშირებით და თქვა რამდენიმე პარტიამ ამბობდა ჯონდი ბაღათური ამბობდა, რომ უწოდე პრეზიდენტს რომ გამოიყენოს ეს შანსი და წავიდეს მოსკოვში. თქვენი პარტიის პოზიცია როგორია? მოგესალმებით, ძალიან მნიშვნელოვანია ამ თემაზე საუბარი და მადლობა იმისათვის, რომ ესე ოპერატიულად ცდილობთ გაშალოთ თემა და მის დეტალებზე ვისაუბროთ. დღეს მართალია დღევანდელი შეხვედრა ცოტა ადრე იყო და გეგმელი ვიდა პუტინის განცხადებები გაკეთდებოდა, მაგრამ მთლიანად პასუხობს იმას იმ პრობლემებს, რომელზეც გუშინ კიდევ ერთხელ დაისვა სხვა კონტექსტში მართალია, მაგრამ პოლიტიკა არის შესაძლებლობების გამოყენების ხელოვნება და ჩვენ უნდა ცადოთ, რომ ყველა ფრიდან რაღაცა შესაძლებლობა გამოვწოროთ. მე კონკრეტული საუბარი დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით გამიჭირდება. ერთი ის შემიძლია გითხრათ, რომ არა ჩემი პარტიის წევრი, მაგრამ ჩვენი კოალიციის წევრი ბატონი ჯონდი ბაღათურიას იმყოფებოდა ამ შეხვედრაზე და ის ზოგადად კმაყოფილი იყო თვითონ შეხვედრაზე არსებული ატმოსფეროთის და თემატიკითაც, რომელიც იქ განიხილებოდა. დანარჩენს თვითონ ალბათ ჯობია, რომ საკითხთან დაკავშირებით თქვენი პარტიის პოზიცია ჯონდი და ბატონი დემოკრატიული ორთქიფანიძე უფრო კონკრეტულად გეტყვიან. უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელი იყო თქვენ გადაცემამდე ამ საუბრის ჩატარება. რაც შეეხება თვითონ ამას, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ჩამოყალიბებული პოზიცია გვაქვს. ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა ის ძირითადი პრობლემა, რომელიც საქართველოს წინაშე არსებობს და რასაკვირველი ამ პრობლემაში ყველაზე მთავარი არის დაკარგული ტერიტორიები და დაკარგული ტერიტორიების, ასე ვთქვათ, უარყოფითი ხარე უფრო ესე იგი ძალიან მაღალ ხარისხს შეავიდა აგვისტოს მოვლენების შემდეგ, როდესაც ამ ტერიტორიების დამოუკიდებლობაც ნო რუსეთმა. აი ამ პრობლემების მოგვარების ეს რამდენიმე თეორიული ვარიანტი არსებობს და ჩვენ ვამბობთ, რომ ის რომ დაუშვათ ომი დაუბრუნოთ ტერიტორიები არის გამორიცხული და ეს მართლა თეორიული ვარიანტად რჩება, განუხილო თეორიული ვარიანტად. ის რომ დაუშვათ საერთაშორისო თანამეგობრობამ გაწიოს ის ძალისხმევა, იმ დონის ძალისხმევა, რომ რუსეთის ტერიტორია, რუსეთი დაშალოს საკე და ვთქვათ ნაწილებად დაშალოს იმ სახელმწიფო წარმონაქმნების, ვთქვათ, შემადგენლობით, ესეც თეორიული, იმიტომ რომ ჩვენ ამაში მონაწილეობას ვერ ვიღებთ და ისედაც ჩემთვის ძნელი წარმოსადგენია, რომ დასავლეთის ამოცანა და მიზანი იყოს ამის მიღწევა და რჩება ის ვარიანტი, რომ ჩვენ დიალოგის რეჟიმში უნდა გადავიდეთ. ეს ვარიანტი ყოველთვის რჩება, თან ესეც მინდა გითხრათ, ვთქვათ, ნებისმიერი გადაწყვეტილების პარალელურად. ეხლა ეს არის წმინდა პოლიტიკური შეფასება. აქ აუცილებელია ალბათ ფორმალურ ხარესას მიიქცეს ყურადღება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რის საფუძველზეც საერთოდ სახელმწიფო მოქმედებს და რა საფუძვლებზეც დგას. ჩვენ ხელისუფლებას მიღებული აქვს უსაფრთხოების კონცეფცია, სახელმწიფო უსაფრთხოების კონცეფცია და აქ არის შეფასებითი ნაწილის გარდა ეს ნაწილი, რომელიც მოქმედებებს განსაზღვრავს. და აქ შავი თეთრზე არის ხაზგასმით აღნიშნული, რომ იმ ჩამონათვალია გაკეთებული პრობლემებისა, რაც საქართველოსა და რუსეთ შორის არსებობს და ჩვენი პრინციპები ასევე ხაზგასმული და უშუალოდ ეს ურთიერთობები როგორ უნდა შეიცვალოს და ამ თემებზე სასაუბროდ ჩვენ მზად ვართ, წერია და მე ამოვიღე სპეციალურად და სასარჯერა შემდეგ თუ იქნება ასეთი კითხვა და ზარი შემიძლია უკვე მივუთითო კონკრეტული გვერდით, ესე იგი მზად ვართ, ისაც რომ აწარმოოთ დიალოგი ამ პრობლემების მოსაგვარებლად.
დღეს ვიგებთ საგარეო საქმეთა მინისტრისგან და ამაზე მაღალი პასუხისგებლობები პირი ამ თემაზე ამ თემასთან დაკავშირებით არ არსებობს, რომ თურმე ამ მიმართულებით საერთოდ არანაირი მუშაობა არ წარმოებს. ახლა რა არის ესეთ, როგორც მინის ჩვენ პასუხისგებლობის წინაშე ვერ დავაყენებთ ხალბატონ თამარ ბერუჩაშვილს, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხანია რაც მინისტრის მანდატი მიიღო, მაგრამ ის არის ხანგრძლივი დროის განმავლობაში ამ მიმართულებაზე მომუშავე ერთ-ერთი ადამიანი, ერთ-ერთი მთავარი პასუხისგებელი პირი და ჩვენ მისგან ფაქტის კონსტატაციას კი არ ვითხოვთ. ჩვენ ვითხოვთ მისგან ახსნას და განმარტებას იმასთან დაკავშირებით, რატომ არ მიდის მუშაობა. მუშაობა არ მიდის, იმიტომ რომ ასეთი დავალება არ არის და ასეთი გადაწყვეტილება არ არის, თუ არ მიდის მუშაობა იმის გამო, რომ რაღაცა სუბიექტური ან ობიექტური მიზეზები კიდე თანამდები გარემოებები ხელს უშლის ამ მუშაობის წარმოებას. ელემენტარულად, ახლა პოლიტიკის განსაზღვრული ჩვენი კონსტიტუციის თანახმად არის, მათ შორის საგარეო პოლიტიკის განსაზღვრული პარლამენტი და ეს გადაწყვეტილება არის პარლამენტის მიღებული. აღმასრულებელი არის მთავრობა და საგარეო უწყება მთავარი აღმასრულებელი ამ მიმართულებით. და ასეთი, ვთქვათ, განმარტებების მოსმენა ძალიან უხერხულია, არა მარტო მინისტრისთვის და არა მარტო მაღალი პასუხისგებელი პირის, საერთოდ ქვეყნისთვის არის უხერხული. იმიტომ რომ მას რა საკეთებს ქვეყანა და ქვეყნის ხელისუფლება თუ არა. აი, ვერ ხედავენ ისინი ამ ეტაპზე ჯერ ამ საჭიროებას უბრალოდ ისინი ამობენ. ეს უნდა ახსნას. მაგას ვამბობ, მე ხო არ ვამბობ, რომ მაინდა მაინც გადადგას ნაბიჯი. ჩვენ მიგვაშენია, რომ არსებობს ამისი, ვთქვათ, პირობები, მაგრამ აგვიხსნან რატომ არა. და ამ შემთხვევაში ან შევეკამათებით, ან იქნებ თავი ჩავხარო და თქვა, რომ მართლა ჯერჯერობით არ ყოფილა ამისი დრო. კი ბატონო, გასაგებია ბატონო, ამას მინდა ვკითხო, თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად არის, უნდა მიიღოს თუ არა ქართულ მხარემ ეს შემოთავაზება? რაღაც მე მგონი ძალიან უფასოვნად აღწერა არსი, ვითარების არსი, იმიტომ რომ პრობლემა მეც მიმაჩნია, რომ ორი წელი გავიდა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, ერთი წელი გავიდა პრეზიდენტის არჩევნების შემდეგ, მაგრამ ესე თქვა, სტრატეგიული ხედვა თუ რა უნდა საქართველოს მთავრობაში ამ თემასთან დაკავშირებით, რომელიც გულისხმობს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობები, ორი რეგიონის, აფხაზეთის და ცხინვალის დეოკუპაციას, ტოვლების დაბრუნებას, ზოგადად იქ მათ უსაფრთხოებას, უფლებებს, მე არ მომისმენია. ეს არის ცალსახად ფაქტი. ისიც რომ ეს სტრატეგიული დიალოგი ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან თუ საერთოდ მიმდინარეობს და მიმდინარეობს, ესე თქვა, ძალიან არაეფექტურად არის, იმიტომ რომ თუ შენ რეალურად და გამოდიხარ იმ მომენტიდან, რომ შენ გაგჟენების მოლაპარაკება, რომელიც ფაქტიურად არის ჩიხში შესული, არც ერთი თემა იქ ფაქტიურად არ არის, ესე თქვა, არც ერთიდან დაძრული, ამ მოლაპარაკებებს, რომელიც არის საერთაშორისო ევროკავშირის ეგიდის გაეროც ეუთო და მთელი ჩვენი რიგი პარტნიორები მონაწილეობენ ამაში, ნიშნავს, რომ მას სჭირდება ახალი, ესე თქვა, სტიმული. ეს სტიმული განსაკუთრებით რუსეთის შემთხვევაში არა, თქვა, უმაღლესი პირებიდან თუ არა, რეალურად სხვა, ესე თქვა, წყარო ამისე არ არსებობს. მე ვფიქრობ, რომ აქ არის პრობლემა ზოგადად კრეატიულობის, ინიციატივის, ის რაც ქალბატონმა ბერუჩაშვილმა განაცხადა, ეს მიუთითებს უბრალოდ იმას, რომ მათ არა აქვთ ეს დავალება მიღებული. თუ პირველ რიგში არ არიან გარკვეული, რომ ვის, ესე თქვა, იმეტებენ ამ შეხვედრისთვის ბჭალებში, მარგველაშვილს, პრეზიდენტს თუ პრემიერ-მინისტრს, გამომდინარე იქიდან, რომ ვინ რას წამოიგებს იქიდან. აბაშიძე, ზურაბ აბაშიძე, რომელიც არის პრემიერ-მინისტრის წარმომადგენელი, მას არ მიცეს, ესე თქვა, ფართო ფუნქცია, რომ ყოფილიყო ზოგადად მათ შორის პრეზიდენტის წარმომადგენელი, ან პრეზიდენტს ყოველდა თავის წარმომადგენელი, რომელთანაც, ესე თქვა, იქნებოდა მუშაობა მიმართულებით გარდაუშვების საბჭოს დიმ, რომელიც როგორც იქნა რაღაცა გავიგეთ კალბატონ რიანასგან, რომ თურმე რა დავიკითხავ ამას, რომ აქვს პოზიცია პრეზიდენტის, რომელიც არის მსგავსი იგივე, რაც ჩვენ 6 თვის წინ თუ 9 თვის წინ მოვისმინეთ. ხედვა არის სტრატეგიული, ჩამოსაყალიბებელი, რომელიც მთავრობასა და პრეზიდენტს შორის უნდა შეთანხმდეს. პრეზიდენტი ვერანაირად, ისედაც ინიციატივებს მოკლებულია ზოგადად ადმინისტრაცია, როგორც ჩანს, მაგრამ ამ შემთხვევაში მით უმეტეს ვერ გამოვა მოთამაშედ, იმიტომ რომ მთავრობამ უნდა მიცეს დელეგირება, წარმომადგენლობითი ფუნქცია ხედვით, რომელიც შეთანხმებული იქნება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, იმისთვის, რომ თუ შეხვედრა ჩატარდება და მიმაჩნია, ეს უნდა ჩატარდეს არა მოსკოვში, არამედ, ესე ვთქვათ, მესამე ქვეყანაში, რომელსაც არის უამრავი შესაძლებლობა, მათ შორის ამ შეხვედრა უნდა შედგეს, თქვენ რა თქმა უნდა, შეიძლება რეალურად ჩვენ გვაქვს, ესე ვთქვათ,
ჩიხი ურთიერთობების, არის ჩიხი ჟენევის ფორმატის, არის ჩიხი აბაშიძე კარასინის ფორმატის, ეს არის საფრთხის შემცველი. შემიძლია პირდაპირ გითხრათ, თუ არ არის დინამიკა ურთიერთობაში. შეხვედრა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ის თემატიკა, რომელიც არის ჟენევის ფორმატში განხილული, საჭიროებს ახალ იდეებს, ახალ სტიმულებს, ახალ შესაძლებლობების დასახვას. მინიმუმ შესაძლებლობა რო იყოს ჩვენ მოსახლეობის უსაფრთხოებაზე, გალის რაიონში იქნება ეს, ახალ გორის თუ ზოგადად ოკუპირებულ ტერიტორიაზე, მათ შორის ეკონომიკური საავტომობილო ურთიერთობების გაფართოების შესაძლებლობაზე, უსაფრთხოების თემაზე და ზოგადად აი ამ ცესხლის არ განახლების თავდაუსმალობის შესახებ. ეს ის თემატიკა, რომელიც ჟენევა წრეზე დადის, იმიტომ რომ რეალურად ამ ესე თქვა რუსებსაც უბრალოდ ეს უნდათ რომ ამოწუროს ეს ფუნქცია ჟენევამ და რეალურად სასაუბრო არაფერი არ იყოს თუ მოინდომებენ ამას გააკეთებენ. ამიტომ მნიშვნელოვანი, ამიტომ ავირჩიე ჩვენ პრეზიდენტის და მთავრობას, რომ მათ უნდა წარმოადგინონ სახელმწიფო, რა თქმა უნდა უნდა შეათანხმონ თავი პარტნიორებთან, იმიტომ რომ რეალურად ეს სხვანაირად არ გამოდის ახლა ამ რეალობაში და ერთიანი სტრატეგიული ხედვით ჩამოყალიბებით გასაგები იქნება. როცა პუტინი საუბრობს ამ თემაზე, ის იმაზეც საუბრობს, როგორც ჩანს, შიგნითაც არ არის ბოლომდე ჩამოყალიბება, ეს ბრძოლა მიდის ძალიან კარგად იცის, რაზეც საუბრობს. ეს გზავნილით შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ზუსტად იმ დროს, იმ ადგილას და იმ რეალობაში გააკეთა, როდესაც მათ საჭირო ჩათვალა, როგორც მაშინ გააკეთა სოჩი, მე არ ამგონია ეს დაბრუნებული ისე და უბრალოდ დაებრახებინა. აქაც არის კონკრეტული გზავნილი, იცის რა ქართული მხარეს მომზადებლობა, იცის რა ასევე არარსებობა, ან ძალიან ესე თქვა არაეფექტური კომუნიკაცია საქართველოს მთავრობასა და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს შორის ამ თემასთან დაკავშირებით, იცის რა ეს ძიძგილაობა, რომელიც მიმდინარეობს პრემიერსა და პრეზიდენტს შორის, მას ესე თქვა ყველა ესე თქვა კარტი ხელში უჭირავს. ამ შემთხვევაში ვალდებულია საქართველოს მთავრობა დაიწყოს ამაზე მუშაობა, იმიტომ რომ კიდერთხმობა ეს უკვე საფრთხის შემცველი საქართველოსთვის, თუ არ იქნება ერთიანი ხედვა, რომელიც რეალურად პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ჩვენი ევროპელი ამერიკელი პარტნიორები პირდაპირ გეუბნებით. რა გინდათ? ჩამოყალიბდით? იმიტომ რომ ეს შეხვედრა ყველაზე რთულ სიტუაციაშიც კი იმართება, მათ შორის უკრაინის შემთხვევაშიც. პოროშენკო ელაპარაკება, ღიაუმი აქ. და ელაპარაკება პარტნიორებთან. რომ დალაპარაკებული, არც ეს მისტიკის შეხვედრა არ შეხვედრდებოდა და გაცილებით ძიმე ვითარება იქნებოდა ვიდრე დღესაც. ეს უნდა ელაპარაკო, ეს მითუმეტეს არის მთელი რიგი პრეცედენტები, ჩვენ უბრალოდ კიდერთო ამ გავიზრდებ, ან არ ვიცით ამის შესახებ, რუსეთს აქვს თავის ესე ვთქვათ ფორმა, როგორ ელაპარაკები. არ არის აუცილებელი ჩახვედრა და დანებდე. ამ თავრობაში რო იყოს ესე ვთქვათ ეს ამაზე საუბარი, ძალიან ესე ვთქვათ მონგებიანი შეიძლება იყოს. თუ შენ მოამზადებ და მე ვეთანხმები აბაშიძეს, ვრაბაბაშიძეს, რომ რომელიც თვითონ შემიძლია გითხრათ თუ განსაკუთრებულ ენთუზიაზმს არ ეკიდებოდა ამ შეხვედრის ჩატარებას, მეჭდა რომ ესე ვთქვათ ცირენ აბიჯებით უნდა ვიარო, ის სიტყვებს მოვიშველიებ. თუ ის ხედავს, რომ შესაძლებელია მომზადდეს, ამის წინაპირობა არსებობს, მთელი რიგი თემატიკები შეთანხმდეს პარტნიორ ქვეყნებთან და ამითი წარდგეს ქართული მხარე, ქართული მხარე მიიღებს ან მეტ სტიმულს, ჟენევის მოლაპარაკებების იქნება, ან კარასინი აბაშიც, რომელიც ორივეში შემიძლია გითხრათ, რომ ჩეხურ მდგომარეობაშია, ან ჩვენ უმაღლეს ხელისუფალ იქნება პრეზიდენტი თუ პრემიერ-მინისტრი, დაბრუნდება იქიდან ძლიერი გზავნილით, მათ შორის ოპონენტებთან, ძალიან კონკრეტული თქმით, რომ არაფერს არ თმობს რუსეთი, ჩვენ უნდა გავერთიანდეთ ამ იდეის გარეშე, არაფერს არ თმობს. ეს არის პოლიტიკა და არა ის, რომ დამალ კუკუდამალობანას და ბუჩქებში ემალებიან პუტინის პესკოვს თუ სხვას. არის ამის შესაძლებლობა. თქვენ ხო იცით ასე პირდაპირ რუსეთ ამას არ თვლის, არაფერს არ თმობს. იქნება ეგ რაღაც დაპირებები, ეს ქართველი ხალხი მიყვარს, მზადო არ რაღაც, რაღაც ხო ლირიკა. მაგრამ როცა საუბარი, როცა საუბარი არ არის მაშინ რა? ეს არის დიპლომატია, ეს არის კიდერთხმობა. ამიტომ ელემენტარულად ეს არის ზუსტად რასაც უნდა აკეთებდეს სახელმწიფო. რომ ყველა შესაძლებლობას უნდა ეძებდეს. დაპირისპირებული მხარეებიც კი ასაუბრებენ ერთმანეთს. ჩვენ საერთოდ ეს თემა არც დაგჭირდებოდა, რომ არ ყოფილიყო ესეთი ურთული სიტუაცია. ჟენევა ყოფილიყო ნორმალურ მდგომარეობაში, მიდიოდა ეს პროცესი. კარასინი აბაშიძის ფორმატმა ძალიან არასასურველი მიმართულება შეიძლება შეიძინო საქართველოსთვის. იმიტომ რომ მთელი რიგი თემები, რომელიც ჩვენ გვაინტერესებდა და აღმოჩნდა თურმე, როგორც პუტინმა განმარტა, რომ ეს სააკაშვილის დაპირება იყო და მსოფლიო საავტომობილო ორგანიზაციის სანაცვლოდ აკეთებს რუსეთი და არა კარასინი აბაშიძის ხათრით, იქ უკვე ჩვენი თემები აღარ შემოდის. იქ უკვე ძალიან სერიოზული თემები შემოდის, რომელიც რუსეთის ინტერესია. კინიგზა, ჰიდროელექტროსადგურები, ელექტროგადამცემი ხაზები, პორტების თემა შემოდის, რომელიც მათა ინტერესებს და საბჭოთა კავშირის პერიოდიდან აქვთ ეს პროექტები შემუშავებული, რომელიც იგივე სცენარი შეიძლება შემოგთავაზოთ სომხეთს. ყველაფერი დათმე,
მე ამას მივხედავ, შენ მიხედე შენ ძირითად საქმიანობას, რაც საბჭოთა კავშირის დროს ჰქონდა. ამიტომ არის საუბარი აუცილებელი, რომ შენ მათ შორის შენ პარტნიორ ქვეყნებთანაც კონდეს სასაუბრო, რომ აი ამაზე ვიყო საუბარი და რა ერთიანი გეგმა დავსახოთ. ამ ეტაპზე არც რუსულ მხარესთანა გაქვს სასაუბრო, არც შენ პარტნიორ ქვეყნებთანა გაქვს სასაუბრო, არც შენ მოქალაქეებთანა გაქვს საუბრო და არც პოლიტიკურ ელიტას სასაუბრო არ აქვს ერთმანეთში, რა შეიძლება რუსეთს. ალბათ არის გასათვალისწინებელი კიდევ კონტექსტი უკრაინის, ხო, რაც ხდება უკრაინის საკითხებში. თელი დასავლეთი არის, თქვა, რუსეთთან დაპირისპირებული, დღეს საფრანგეთის პრეზიდენტმა თქვა, რომ მისტრალს ვერ მიიღებს რუსეთი. ანუ ასეთ ვითარებაში არის. ამ ფონზე ჩვენი მხრიდან შეხვედრა ცოტა უცნაურად ხوار გამოჩნდება ამის. მაგის თქმა მინდა რომ პოროშენკო სწორედ დასავლეთის მოთხოვნით და მხარდაჭერით ელაპარაკება იმავე პუტინს. ანუ აქ არანაირი ვთქვა და ამოვარდნა კონტექსტიდან არ ექნება. შეხა მოდი სერიოზულად ვილაპარაკოთ რა. რამე მიწის ქვეშა შეხვედრა არის, აბანოში ხვდებიან. ხო, ერთ-ერთი შეხვედრა ყოველთვის არის დახურული შეხვედრა. მომის აი აბანო საპუტინის შემოტანილი ესე ვთქვა, ესე ვთქვა, პერო დავესის ხო. კიდე ერთხელ ამბობ, ეს არ არის მეგობრული შეხვედრა და ვერც იქნება მეგობრული შეხვედრა. ნებისმიერი პოლიტიკოსი რომელიც ჩავა. წინა საქმიანი შეხვედრა. თუ პოლიტიკოსია, მას ექნება პრობლემა, და პრობლემური თემატიკა. ამიტომ არსებობს ეს ფორმატები. მათ შორის მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ძალიან ახლოს არის გასმომდგარი დაოსის ფორუმი. იქ მე როგორც ვიცი, რუსეთი იქნება ძალიან სერიოზულად წარმოდგენილი, ერთ-ერთი მთავარი სპონსორი არის ამ ღონისძიების. შვაბმა შესთავაზა პრემიერ-მინისტრმა, მათ შორის პრეზიდენტსაც, ეს ფორუმი შესაძლებელი იქნას გამოყენებული ნეიტრალური ფორუმი, მითუმეტეს იმ შემთხვევაში, რომ შვეიცარია არის შუამავალი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების იმისთვის, რომ ამ ფორუმის ფარგლებში ჯერ მომზადდეს და თებერვლის რიცხვებში მოხდეს ეს შეხვედრა, ესე ვთქვა, იმისთვის, რომ ის პრობლემური საკითხები, რომელიც ჯენევაში არის ჩიხში, თუ სხვა, მივიღოთ პასუხი, რომ არის რუსული მხარე მზად იმისთვის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობას და დაძრას ეს საკითხები, თუ არა. ორივე შემთხვევაში ჩვენ გვაქვს პასუხი ჩვენ პარტნიორებისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის და ქალაქებისთვის. მაშინ ყოველ შემთხვევაში წინასწარ კონსულტაციები უნდა იყოს ჩვენს დასავლეთ პარტნიორებთან. რა თქმა უნდა, ეს ეს სამში მაშინ უხდია ხელფასები. არა, მე ვამბობ შეხვედრა თუ შედგება, ისე არ გამოვიდეს, რომ რაღაც ვიღაცის უგზო ხდება. ეს უკვე ტექნოლოგია, ეს არ არის გადასვეტელების საკითხი და ეს არ არის ფინანსის საკითხი. ხა მე შესაძლოა ვიდეო იტყვით, ორი მაყურებელი გვეულდება დიდი ხანია. მოუსმინოთ და შემდეგ გავაგზავნოთ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ბატონებო. გამარჯობა. თუ აზრის გამოთქმა გინდა, ჩვენ მოკლე ჩართვაში ეს თემა გვექნებათ, აზრი გამო თუ შეკითხვა გაქვს, დასვით. ალიო? დიახ, გესმით ჩემი? ჩემი ხმა ისმის? დიახ, დიახ, ჩემი თუ გაიგონეთ, რაც გითხარით. კი, მაგრამ რაღაც ორი შეკითხვა გაქვს პატარა. კი, შეკითხვა დასვით. გილოცავ დიკოლოზოვას, ბატონებო. ჩვენ გილოცავ. ბატონებო. ბატონებო, გილოცავ დიკოლოზოვას. გილოცავთ, გილოცავთ. აი ხარ. დიახ, მადლობა ორივე თქვენ მარტასო, კარგი პოზიცია დაიჭირე და დიდი მადლობა ბატონ პრეზიდენტსო დღეს ნამდვილად ვიგზელი რომ საქართველოს პრეზიდენტი ყავს რა. ერთი არის ეს პუტინის თემა და მეორე საქართველოს თემა. იმიტომ რომ ჩვენ პრემიერ-მინისტრს ძინავს და ანუ შეკითხვა რა გაქვთ? შეკითხვა. შეკითხვა ეს მაქრო, ხო არ შეიძლება შევკატოთ პატრიარქს რომ დაისო სამ შეხვედრას თუნდება იქნება მისი და მეორე შეკითხვა ბატონ ბერად დღეს გეხებათ რა. დღეს გაცხადა ინფორმაცია რომ ის ახალგაზრდა მეომარი ქართველი საქართველოს მოქალაქე რომელიც რუსთავმა ვერ მოუჩვენა კვირას ეთერში ეჭერი უჩამოართვა ფრონტის პირას დღეს დაიღუპა. რამე ეკისება ტელეკომპანიას მორალურიანი იურიდიული დიდი ბატონო. არ ვიცი პირველად მოსმის ეს ინფორმაცია რაზე საუბრობთ სინახლე გითხრათ ამ ეტაპზე არ ვიცი. და უკვე უპასუხოთ თუ მეორესაც და მეორესაც მოუსმენთ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ. პრევანდელ დღეს გილოცავთ, მივე სამნები თქვენ სტუმრებს, მერაბ, მე უბრალოდ აზრის გამოთქვა მინდოდა, კითხვა არა მაქვს და მაშინ მოკლე ჩართვაში ჩაგერთვებით. კი ბატონო, მოკლე ჩართვაში ჩაგერთვეთ და იქ მოვისმინოთ აზრები ამ თემაზე. დიდი მადლობა. ეხლა რა შეეხება პატრიარქი უნდა შეხვდეს თუ არა და უნდა მიიღოს თუ არა მონაწილეობა, ესეც არის უკვე სხვა, ვთქვათ, თემა. რა თქმა უნდა, ამის ანდერვია და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მთავარი და პირველი რა, პირველ ნაწილში შესავალში მე ვისაუბრე ზოგად ხარეზე ამ ურთიერთობების და ერთი ესე იგი საინტერესო და მნიშვნელოვანი დაკვირვება. მე და ვანოს ბევრჯერ მოგვიწია საგარეო პოლიტიკის თემებზე ერთ ეთერში ყოფნა და ყოველთვის ოპონირების რეზიუმში გვიწევდა ყოფნა. ეხლა როგორც ხედავთ, არანაირ კამათის სახესაც არ იღებს
ჩვენი საუბარი რატომ? ჩემი აზრით, იმიტომ რომ უბრალოდ საგარეო პოლიტიკის და დიპლომატიის ანაბანაზე ვლაპარაკობთ. ანუ ის რაც არის ცნობილი, რაც არის აპრობირებული და რაც ხდება საუკუნეების განმავლობაში. როგორია ხელისუფლების პოზიცია? ეს კეთ იმასთან დაკავშირებით, ვინ უნდა შეხვდეს და როგორ უნდა შეხვდეს? მე თქვენთან ეთერშიც და ამას ხშირად საუბრობ ხოლმე, როდესაც ეს თემა განხილვის საგანი ზოგადად პოლიტიკის და საგარეო პოლიტიკის თემა მითქოს და ახლა კიდევ უნდა გავიმეორო, რომ ამოცანა, ეს არის კონცეფცია, კონცეპტუალური შინაარსის დოკუმენტი, რაც ამოიღეს უსაფრთხოების კონცეფცია. მაგრამ ეს არის საწყისი, ეს არის მიმართულებების მაჩვენებელი. ამის შემდეგ ყველა სამინისტრო და უპირველეს ყოვლისა ის სამინისტროები, რომელიც პასუხისგებელი არიან საგარეო პოლიტიკას, უნდა დასხდნენ და შეადგინონ სტრატეგია, სტრატეგიული დოკუმენტი, და მერე ამ სტრატეგიული დოკუმენტის საფუძველზე უნდა შეადგინონ სამოქმედო გეგმა. აი ამ სამოქმედო გეგმის ნაწილია ის, ვინ შეხვდება, როგორ შეხვდება, რა თემაზე შეხვდება და ასე შემდეგ. ამისთვის არის უშრობის საბჭო. ეს სტრატეგია, რომელიც ფაქტურად არის გაყენებული. ეს სტრატეგია არ არსებობს, ეს დოკუმენტი ღიაა და ჩვენთვის ხელმისაწვდომი იქნებოდა, როგორც ეს მოვიპოვე, ისე მოვიპოვებდი იმასაც. არ არსებობს და აი ერთი რამ აუცილებლად უნდა წავიკითხო, ეს დოკუმენტი ხა ზოგად ნაწილში შეიძლება უმრავლესობას დაეთანხმო, მაგრამ სადღაც ცდილობს რომ დააკონკრეტოს პოზიცია და რა წერია რუსეთთან ურთიერთობის თემაზე, რომ მეორე ხო რაღაც თამარ ბერუჭაშვილიც და მათე ფანჯიკიძისას მესმის, რომ რა ქვია, მაია ფანჯიკიძისას, რომ როგორ უნდა იმუშაო ამის საფუძველზე. საქართველოს ხელისუფლება სიტუაციის განმუხტვის ერთადერთ საშუალებად მიაჩნია ისეთი სამშვიდობო მექანიზმის შექმნა, რომელიც უზრუნველყოფს ოკუპირებული ტერიტორიებიდან რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების გაყვანას და იქ საერთაშორისო სამშვიდობო ძალების განლაგებას. ეს არის, აი ეს არის, ასე ვთქვათ, ესა ოცნებაში წარმოდგენილი რაღაცა დასკვნითი დღე, მაგრამ აქ როგორ რანაირად, ესე იგი, თომასზე, ხო, ეს არის საბოლოო დღეა რა. ხო, და ამავდროულად უკვე იწყება საქართველოს ტერიტორიული ცვლილების აღდგენის დღეები, ხო? და აქამდე როგორ რანაირად, აი ესეთ დონეზე მიდის. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, ჩვენ საუბრობთ პუტინის შემოთავაზებაზე, რომელმაც დაპატიჟა ჩვენი ხელისუფლება მოსკოვში, უნდა წავიდეს თუ არა საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელი, პრემიერ თუ პრეზიდენტი მოსკოვში, ვანო მაჭავარიანი, პრეზიდენტის ყოფილი მრჩეველი და კობახიძე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობიდან არიან ჩვენი სტუმრები. მაყურებელი იყო ხაზზე თუ არის, მოუსმინოთ. გამარჯობა. ალო, გამარჯობათ. უნდა წავიდეს ნამდვილად რუსეთში. კარგი, შეკითხვა თუ გაქვთ, თუ არა მოკლედ ჩართვაში დაგვირეკეთ. დიდი მადლობა. კარგი. მადლობა, მადლობა, მადლობა. მე ვთქვი, რომ აზრის გამოთქმისთვის დაგვირეკეთ მოკლედ ჩართვაში. ბატონო ვანო, მე გაგაცნობთ ხელისუფლების პოზიცია როგორია, ბატონო გიორგი თქვენს და მე კომენტარები მოუსმინოთ. თქვენ კი ამბობთ, რომ უნდა შეხვდეს, მაგრამ აი რა თქვა, მაგალითად ირინა იმერლიშვილმა უშიშროების საბჭოს მდივანმა. მან თქვა, რომ საქართველოს პრეზიდენტი მზადაა შეხვდეს რუსეთის პრეზიდენტს, თუ საუბრის თემა დეოკუპაცია იქნება. და პრეზიდენტის პასუხი არის იგივე, როგორც რამდენიმე თვის წინ, თუმცა აუცილებელია იყოს ჩამოყალიბებული დღის წესრიგი. თუ კი საუბარი იქნება პირველეს ყოვლისა იმ საკითხზე, რომელზეც იყო დღეს შეკრება და ეს უკავშირდება აფხაზეთს, პრეზიდენტის პასუხი არის იგივე, ეს არის დეოკუპაცია, დევნილების დაბრუნება, აფხაზეთთან გაფორმებული ხელშეკრულება და რუსეთთან მოსალოდნელი ხელშეკრულება. თუ ამ საკითხზე იქნება საუბარი, პრეზიდენტი მზად არის. თუ საუბარი იქნება სხვა საკითხებზე, არსებობს ჟენევის ფორმატი, რომელზეც სხვა პოლიტიკური საკითხები განიხილება, თქვა იმერლიშვილმა. რანაირად ეთანხმებით ამ პოზიციას, ან გარკვეულ პირობას აყენებენ ისინი, რომ აღარ სხვა თემებზე, ლირიკაზე ვერ ვისაუბრებ. პირდაპირ დეოკუპაციაზე ვისაუბრებ. დიალოგს აქვს ჯერ ხოლმე, ხო, დიალოგს აქვს თავისი ეტაპები. ეხლა რაც ქალბატონმა ირინამ შემოთვალა, ეს არის ის მიზანი, რომ რა რეჟიმში გვინდა გადავიყვანოთ ჩვენ დიალოგი რუსეთის უმაღლეს პირთან. მაგრამ აქვს თავისი ეტაპები, ვიმეორე. პირველ ეტაპზე სრულიად საკმარისია ჩვენ მივაღწიოთ იმას და ამის წინაპირობა შეიძლება ჩავთვალოთ ის დამოკიდებულება, რომელიც პუტინმა გუშინ გამჟღავნა და ამაზე გეტყვით დასასრულისთვის, რომ ესე იგი მივაღწიოთ იმას, რომ რუსეთმა თქვას, რომ დახურული თემა ჩვენ ურთიერთობაში არ არის. ადრე ქონდათ გახსოვთ ესეთი ხისტი დამოკიდებულება, რომ ახალი რეალობაა და ამ ახალი რეალობის პარალელში ვილაპარაკოთ. არა, გუშინ თქვა ასეთი რა, ჩვენი იზოლება იყო ჩვენს ნაბიჯი რო გადაგვედგა და რთული იქნება, იმიტომ რომ რთული იქნება საქართველოსა და აფხაზეთ შორის, საქართველოსა და ოსებს შორის საუბარი, მაგრამ თუ მათ აქვთ საერთო ენის გამონახვის რესურსი, მან თქვა ესეთი სიტუაცია, ჩვენ მზად ვართ რომ ხელი შეუწყოთ
ხომ არ ვიგონებ არა არაფერს. ზუსტად ასეთი ტექსტით იყო. ხო, ამას უამბობდა. ანუ აქ ლაპარაკი. ესე არა. რეალურად რა იქ რა არის? ის ყოველთვის უშლის. არ შეხვდები. ესეთი პირობის წაყენება, რასაც ახლა ქალბატონი ირინებს ზანებს, ნიშნავს იმას, რომ არ გვინდა შენთან მინდა ლაპარაკი ამბობს, მაგრამ თან არ მინდა შენთან ლაპარაკი. არ არის სწორი და ჩვენთვის თავარია მივახციოთ რას. პირველ ეტაპზე და ჩვენ ამაზე ლაპარაკობთ, ხა, როდესაც ესა ნინო ბურჟანზისკენ იშვერენ ხოლმე ხელს ამაზე საუბრობენ, რომ იქ იყო, მაგრამ იქ რა ტექსტი იყო, იმას არავინ არ ხსენებს, რატო? იმიტომ რომ ნაციონალურმა ხელისუფლებამ ის ტექსტი არ გაუშვა ეთერში. მაგრამ შემდეგ ჩვენ მოვახერხეთ, რომ ეს ტექსტი რაღაცნაირ ჩვენი არხებით მიგვეწოდებინა და რაღაც ნაწილისთვის საზოგადოებას. იქ ეს ითქვა ლავროვის ხრიდანაც და პუტინის ხრიდანაც. დახურული თემები არ არსებობს. ეს იყო ხელჩასაჭერი და ამიტომ ლაპარაკობთ ამ დიალოგზე და არა იმიტომ, რომ მეხალისება და მიხარია. როგორ შეიძლება მიხაროდეს, როდესაც ადამიანი და მთლიანად ქვეყანა მტერია, იმიტომ რომ ჩემი ტერიტორია დაპყრობილი აქვს, მაგრამ ვიმეორებ ისევ და ისევ იმინტერესი და რომ გავანათო. მოდი ვანოსაც მოუსმინოთ. ამ რას ფიქრობთ? მე არ გამიგია. დაპყრობის მარცხებიდან აი ამ ესეთი პოზიცია რამდენად არ არის მართებული? და რა შეიძლება პარლამენტის წევრების განცხადებებს არა? ეს სრულიად გაუგებარია. პარლამენტის წევრების განცხადებასაც წავიგეთ. იმ დოკუმენტის შინაარსი, რომელსაც თვითონ უყარეს კენჭი. მანდა კობახიძის განცხადებას წავიგეთ, მაგრამ დემოკრატიული პოზიციაზე მე არ გამიგია არც ერთი დეოკუპაციის მოლაპარაკება, რო ყოფილიყო იოლი და ესე ვთქვათ, ერთ დღეს მოხდა, მეორე დღეს ესე ვთქვათ, თუ რა თქმა უნდა არ არის სერიოზული გეოპოლიტიკური ცვლილებები, როგორც მოხდა ეს გერმანიის შემთხვევაში და ამის მიუხედავად იყო ძალიან ხანგრძლივი მოლაპარაკებები ეტაპობრივად. პირველი დიალოგი, მინდა უბრალოდ ვთქვათ, მოკლედ ისტორიული ექსკურსი, ადენაურის დროს დაიწყო, როდესაც ის მან გაბედა ჭალებში, ჩავიდა და ხოშოვისგან მეღა უარი და ეს იყო დასაბამი გერმანიის ეგრეთ წოდებული ოსტპოლიტიკის, ვესტპოლიტიკის, რომელიც გულისხმობდა, რომ გერმანია არის დასავლეთის მოკავშირე, იმიტომ რომ რუსეთი არ მოდის. კი ბატონო, ეხა უყურეთ ჩვენ. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს კიდევ თქო მთელი რიგი თემები, რომელიც რუსეთის პოლიტიკურ სისტემას თუ ოდნამაინც იცნობს ადამიანი და ევროპაც ამას ძალიან კარგად იზიარებს, რომ თავი მოქმედი პირი ამ შემთხვევაში არის პუტინი. თუ ჩვენ შეგვილია მართლა ის საფრთხეები შესაძლებლობად გარდავქმნათ და ის ძირითადი მიზანი საბოლოო, რომელიც არის დეოკუპაცია, ეტაპობრივად მივიდეთ იქამდე, რომ იქნება ეს ადგილზე ჩვენი მოსახლეობის მდგომარეობა, უსაფრთხოება, მათი უფლებები, ზოგადად ესე ვთქვათ, საწყის არ განახლების თემები, ეს თემები განსახილველია უმაღლეს დონეზე, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ეს ხანაერად არ ხდება. რა შეეხება აი ამ ვთქვათ იმერლიშვილის განცხადებას თუ სხვების. ახლა მე არა ვარ თვარიდან ჩამოვარდი და შემიძლია გითხრათ, რომ პირდაპირ ეს არ უნდა იღებდეს ფორმას, ასე ვთქვათ, პათოლოგიური შიშის პუტინთან შეხვედრის. მოდი პირდაპირ ვთქვათ რა. ეს არ უნდა იყოს ასე ვთქვათ მუდმივი მიზეზები, იმიტომ არ შეხვდები, ამიტომ არ შეხვდები. ჩემთვის ეს, რა თქმა უნდა, პოზიცია არის, რომელიც საქართველოს პრეზიდენტს უნდა ქონდეს, მაგრამ ამის მიღმა თავრობის საქმეა, რომ შეიმუშაოს სტრატეგია, შეიმუშაოს სამოქმედო გეგმა, შეიმუშაოს დიალოგის რეჟიმი, აბაშიძის დონეზე იქნება თუ შვეიცარიის, ესე ვთქვათ, მესამე მხარის საშუალებით, რომ ნიადაგი მოისინჯოს, არის თუ არა შესაძლებლობები ამ თემაზე საუბრის და ამის შემდეგ გაკეთდეს ეს განცხადება. ამ შემთხვევაში, გეუბნებით, მე მგონია, რომ თავრობაშიც და პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც გარკვეული პათოლოგიური შიში აქვს, ვაიმე რომ შეხვდეთ, არ მივიღოთ ის შედეგი და მერე რა ვქნათ, მერე ხო ცუდ მდგომარეობაში და ვის შევტენოთ ეს? ეს არ არის პოლიტიკა, ეს არ არის სერიოზული მიდგომა. ამისთვის ახარ შენ 5 წელი თუ 4 წელი არჩეული თავრობის თუ პრეზიდენტის შემთხვევაში, რომ შენ თავზე აიღო და ამაზე უნდა იმუშაო. და მოდი პირდაპირ თქვათ რა, ვინ მუშაობს ამას? უშრობის საბჭო? ერთმანეთის ხათრით, რომ თავრობას არ ვაწყენინო, მინისტრებს არ ვაწყენინო, პრემიერ-მინისტრს არ ვაწყენინო, იქ იმას არ ვაწყენინო, პრეზიდენტს არ ვაწყენინო. მუშაობის საბჭო მუშაობს. რამე დოკუმენტი გინახიათ მის შექმნელი ამ თემაზე, ან ზოგადად რამე თემაზე? თავრობა მუშაობს ამ თემაზე? კი ბატონო. ერთადერთი ეს ზაქარიაშვილის ცდელობა დოკუმენტი შექმნა, ისიც ვერ შესულდა 2 წელი. გასაგებია. მან კობახიძე, ანუ საპარლამენტო უნარობა ცოტა უფრო ხისტი პოზიცია აქვს. ის ამბობს, რომ საქართველოსა და რუსეთის პირველი პირების შეხვედრისთვის საჭირო ნიადაგს ამ ეტაპზე ვერ ხედავო. ფიქრობ, დღეს შეხვედრის შესაბამისი ნიადაგი არ არის, როდესაც ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების გაფორმებას. ნიადაგი ვამზადეთ და არ არისო, ეს არის გაფორმება საპასუხოდ მოხვა აფხაზეთის დეფაქტო ხელისუფლების ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების გაფორმება, როცა ის პირდაპირ ნაბიჯებს დგამს ქვეყნის ტერიტორიის ანექსიისკენ. იგივე ესა კიდევ უფრო მეც აცხადებს სამაჩაბლოს მიმართებაში, როცა რუსეთი არასრულებს 2008 წლის წესრიგის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებით გათვალისწინებულ ვალდებულებას. მე ვერ ვიქნები ოპტიმისტი და ვერ ვფიქრობ, რომ ამ მოცემულობით რაიმე შედეგი ექნება რუსეთთან პრეზიდენტის შეხვედრაზე. ანუ ის ამბობს, რომ აზრი არა აქვს, რა შედეგს უნდა ველოდეთ. ასე ვთქვა, რას გავსეცი? კი ბატონო, აზრი არა. თქვენ რა შედეგს ველოდებით? აი
როგორ წინა სპორტში რო გადავიდა პარალელი რა არ გავდივარ არ გავდივარ კობახიძე მანა კობახიძეს მიაჩნია რა არის ახლა ფაბატონი მანანე არ არის გადამწყვეტი მაგრამ აქ ეს პრობლემა არის სხვა რამეშია პრობლემა და ამაზე მე თქვა იმ სპორტსმენის პოზიციას გავს რომელიც თუ წინასწარ იცის რომ მოუგებს მოწინააღმდეგეს მაშინ გადის ხალიჩაზე ან რინგზე და თუ იცის რომ ეს ძლიერია და შანსი პატარა აქვს არ გადის და ამ დროს სპორტსმენი მაშინ იზრდება როცა მიდის ხალიჩაზე და იმასთან თუ წააგებს მე მაგრათი ვარჩიშებს და მე მოუგებს ანუ ეს უნდა კარგად ესე იგი გავისრობიეროთ ეს საფეხურო მოგება დიპლომატიაში შენი მოგება რა ბატონი მანა რა სამართლიანობამდე მიიყვანო ხო სამართლიან გადაწყვეტამდე მიიყვანო საქმე ეს არის ბატონი მანა რასაც აუგროს როგორც პოლიტიკოსი მოკლევადიანად რომელსაც მას აი მე მაგაზე გეუბნებოდი პათოლოგიური შეში აქვს რომ რა ვქნათ რუსეთთან მიმართებაში ანუ ჯერ ესეთი გადაწყვეტილებები არ არის მიღებული ბიძინა ივანიშვილსაც არ აქვს ბოლომდე ჩამოყალიბებული ეს პოზიცია როგორც ჩანს არც ღარიბაშვილს არ აქვს ეს პოზიცია ვერც აბაშიძე ვერ უზრუნველყოფს გარკვეულწილად რაღაც პოზიტიურ სტიმულებს მანანა კობახიძის პოზიცია ამასთან მიმართებაში არის მოკლევადიანად რა თქმა უნდა მოკლევადიანად არჩევნები როდესაც მოდის შეიძლება წამგებიანი იყოს ამ შემთხვევაში მაგრამ პრეზიდენტი ზუსტად ამისთვის არის გძელვადიანად არის არჩეული. მას აქვს როგორც სახელმწიფო მეთაურს პირდაპირ არჩეული ის ლეგიტიმაცია, რომელსაც სამთავრობა ამ ძიძგილაობას კი არა, რესურს უნდა ხედავდეს პრეზიდენტში, რომ მიცეს წარმომადგენლობით ფუნქცია მოამზადოს იმისთვის, რომ ნახოთ, რომ საქართველოს სახელმწიფოს აქვს 2015 წელს პერსპექტივა იმისთვის, რომ ყარიც თემები, რომელიც უკავშირდება ქვეყნის უსაფრთხოებას ჩვენ მოსახლეობის იქ პირობებს და ზოგადად დეოკუპაციას და ესე ცეცხლის არ განახლებას აქვს თუ არა პერსპექტივა. თუ არა აქვს, ეს არის სიგნალი, რომელიც ჩვენ ასევე გამოგვადგება ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან სასაუბროთაც და მათ შორის ჩვენ მოსახლეობასთან, იმიტომ რომ პირველ რიგში მოსახლეობას უნდა ელაპარაკოს. აი ეხლა ესე გასაკვირი ერთსულუნება ამაში ჩვენს დიალოგში და ვანო იმასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ მაშ რაღაც ვლაპარაკობთ. იმიტომ ვლაპარაკობ მე პირადად, რომ არ ხელისუფლებით არ სიწყება და ამ ხელისუფლებით არ მთავრდება ქვეყანა. ეს პრობლემები თუ არ იქნება ამ ხელისუფლების პირობებში მოგვერებული, ეს იქნება ვალი, რომელიც შემდეგმა ხელისუფლებამ უნდა იყოს. რა თავარია საზოგადოება უნდა აიღოს ეს პასუხისგებლობა თავზე და ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ საზოგადოება. თქვენ სარეკლამო ჭრილის დროს შვენიერი ვთქვათ ფრაზა თქვით აი საუბრის დროს, რომ პრობლემა ხელისუფლების ის არის, რომ დაკარგულია კონტაქტი როგორც საზოგადოებასთან, ისე პოლიტიკურ წრეებთან. ეს მართლაც ასეა. ჯერ ერთი ის პრობლემაა ამ ხელისუფლებას, რომ პასუხისგებლობა რატოა დაბალი? იმიტომ რომ ლეგიტიმაციის ხარისხი არის დაბალი, იმიტომ რომ ისინი ვერ გრძნობენ ზურგს მის უკან, ხალხის ზურგს, იმიტომ რომ ამ ესე იგი ბიძინა ივანიშვილზე არის ყველა ვთქვათ ორიენტირებული ის რას იტყვის. ეს დამოკიდებულება ბუნებრივია. რო ცუდია რომ ესეთი ბუნებრივი დამოკიდებულებაა, თორე კი არ მიკვერს ის რომ პასუხისგებლობას არიღებენ. რო ცუდია ეს და ამას ვამბობ მე. გასაგები ნუ ბოლო კომენტარი რაც გავრცელდა პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან, ცოტა განსხვავებულია იმერლიშვილის განსხვავებიდან, ცოტა რა ძალიან განსხვავებული კომენტარია. დავით პატარაია პრეზიდენტი მზად არის ქვეყნის ინტერესები და გამომდინარე საგარეო პოლიტიკური აქტივობა განახორციელოს. ნუ ფაქტობრივად როგორც ხდები თავრობის ხარეს გადააგდო ბურთი. მან პატარაია ამბობს საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის დავით პატარაიას განცხადებით საქართველოს პრეზიდენტი მზად არის ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე განახორციელოს საგარეო პოლიტიკური აქტივობა კონსტიტუციის ფარგლებში. განაცხადა პატარაია, ამით დავით პატარაია კითხვას გამოეხმაურა, რომ პრეზიდენტმა, ნუ რუსეთის პრეზიდენტთან შეხვედრის თემაზე პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ უპირველეს ყოვლისა გასარკვევია დასადგენი უფრო კომპლექსურად არის განსასაზღვრული თუ რას ემსახურება ეს შეხვედრა და რა მიზანი და შედეგი შეიძლება იყოს ამ შეხვედრის, განაცხადა პატარაიამ. ანუ წინააღმდეგი არ არის. პატარაია კვალიფიციური იურისტია და ამიტომ კარგად გამოიყენა ეს თავისი ცოდნა, მართლაც კონსტიტუციის დასია. პრეზიდენტს უფლებამოსილებები შეკვეცილი აქვს საგარეო პოლიტიკის წარმოების კუთხით და ნებისმიერი ვთქვათ თემა იქნება მოლაპარაკების ხელმოწერის თუ სხვა ვიზიტთან დაკავშირებული ან სტუმრის მიღებასთან დაკავშირებული შესათანხმებელია ყოველთვის თავრობასთან და ფორმალურად სწორია და ზოგადადაც სწორია ეს იქნება გამომდინარე რა კონსტიტუციის ფარგლებშიც მუშაობთ მაგრამ მე ისევ იმაზე მინდოდა დავუშვათ მე ლაპარაკა ანუ ეს ნიშნავს რომ თავრობამ გადაწყვიტოს ხო უნდა თავრობის გადასაწყვეტია აბა რა ბატონო ისი გადასაწყვეტია მაგ კონსტიტუცია ერთნიშნულად განსაზღვრავს ვექტორს ვინ არის რაზე პასუხი პარლამენტი განსაზღვრავს თავრობა ანხორციელებს და პრეზიდენტს მიენიჭება უმაღლესად ვერ მიიღებს ამ გადაწყვეტას. თქმა უნდა ვერ მიიღებს ამას და პრეზიდენტმა შეიძლება ამაზე იმუშაოს ამ მიმართულებით თავრობასთან ერთად უშიშროების საბჭოს ფორმატში, მათ შორის
კონსულტაციების ფორმატში თავრობას უნდა კონდეს ჩამოყალიბებული მიმართულება განუსაზღვროს პრეზიდენტს, რომ ეს არის სისტემატიკა. ეხლა მაგ პრეზიდენტ მარტო ხო არ წავა რა. თავრობის აღმოდგენილიც იქნება იქ აბაშიძე იქნება ეს ბერუჩაშვილი თუ სხვა, ეგ მათ გადასაწყვეტია და ის ფორმატი რომელიც გულისხმობს უმაღლეს დონეზე შეხვედრას არაფორმალურს, იმიტომ რომ ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობები არ აქვს, კიდევ თქვა სად უნდა წავიდეს ახლა მოსკოვში, ვერ წავა პრეზიდენტი, უბრალოდ იმიტომ დიპლომატიური ურთიერთობები არ არის და ზოგადად მე მიმაჩნია რომ პირველი შეხვედრისთვის არის შესაძლებლობა, ესე ვთქვათ, მესამე ქვეყანაში შეხვედრის, იმიტომ არის უამრავი ფორუმები, სადაც შესაძლებელია. მათ შორის შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ჩვენი მეგობარი ქვეყნები, ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიებიდან და მათი ხელმძღვანელები მათაც ადადებთ ეს თემა და მიაჩნიათ, რომ შეუძლიათ ეს ფორმატი უზრუნველყონ. შემიძლია გითხრათ ამის შესახებ, რომ ეს რესურსია. იქნება ეს აზერბაიჯანი, ყაზახეთი, ბელორუსი თუ სხვა, მათი ხელშეწყობითაც შეიძლება ეს ფორუმი, ესე ვთქვათ. მე თეორიულად საუბრობ, მე კონკრეტულ საფას არ ვეძახი, მაგრამ პირდაპირ გეუბნებით, მომდგარია საერთაშორისო ფორუმი, დაოსის ფორუმი, შესაძლებელია მომზადდეს, თუ კონკრეტულად გაინტერესებთ. და ამ ჩვენი მეგობრების ხელშეწყობით აი ამ ფორუმზე, დაოსის ფორუმზე, ეს პირველი არაფორმალური შეხვედრა იმისთვის, რომ კაბატონ მანანას კონდეს უფრო საფუძველი იმისთვის, რომ არსებობს თუ არა ნიადაგი დარწმუნდეს გრძელვადიანად, მოისინჯოს ეს ნიადაგი, იმიტომ რომ კიდევ თქვა მომ პოროშენკო ელაპარაკება პუტინს. ყველა ელაპარაკება თავის მტერს იმ შემთხვევაში, როდესაც არის ჩიხური სიტუაცია იმისთვის, რომ ეს ჩიხური სიტუაცია არ გარდაიქმნა საფრთხეში და არ მოხდეს მერე პრობლემა. უარეს. სამაგალითოდ ერთი თემი მაქვს, რომელიც კითხვა და დავსვამს. საბოლოო ჯამში მაინც იქნება შეხვედრა შეხვედრისთვის. თუ არა. თქვენ ლაპარაკობთ ერთ შეხვედრაზე და უკვე თავისავე საკითხის ასე დასმა არ არის სწორი. იმიტომ რომ ის პირველი შეხვედრა შეიძლება იყოს რამაზანი დასახე. ხო, ამიზანი დასახე. პირველ შეხვედრაზე რა დასახე? იმაზეა. თუ პირველ შეხვედრაზე შენის დასახე უნდა ჩამოიტანო იქიდან. დეოკუპაციაში რომ გამყარდა ჯარები, ხო? ماشي, რა თქმა უნდა, უშე წინასა შემიძლია გითხრათ, მაგრამ არის თემები, რომელზეც აი მაგალითად უფრო კონკრეტულად რო ვთქვა, ანუ გამაიმირადებელი ერო შეხვედრი და რა შედეგს ველოდებით, რომ ანუ გაცნობიტი შეხვედრა უნდა იყოს, რომ აი კიდევ შევხვდებით, შევთანხმდით, რომ ვერ ვთანხმდებით. ხო, ბევრი სხვა სხვანაირი შედეგი არის. თქვა შეხვედრას უნდა ვარქვით პირველი ეტაპიდან. მე ძალიან მაყოფილი დავრჩები თუ მივიღებ იმ პასუხს, რაზეც წელამსაუბრობდი, რომ ჩვენ შორის დახურული თემები არ არსებობს. ამას თუ მივიღებ, უკვე ჩავთვლი, რომ კარგი ნიადაგია მომზადებული. საერთოდ, ასე ნიადაგი არ არისო და იმიტომ არავ. ნიადაგს ვინქნის? ხელისუფლება, ჩვენ დელეგირება მოახდინეთ ამ ხელისუფლებაზე ჩვენი სურვილების განხორციელებისთვის, ხო? და ხო, მაგრამ თუ რუსეთი მზად არ არის დეოკუპაციის საუბრა სასაუბროთ, ის ხო არ არის ამასაც საუბრო. ეხლა ყველაფერი არის მარტო იმაზე კი არ არის დამოკიდებული, ვის რასურს და ვის არსურს, ვინ დღეს არის მზად და ვინ დღეს არ არის მზად. არამედ უამრავ სხვა რამეზე და გარემოებებზე პირველ რიგში. დღეს მოდი თქვათ, ღიად რუსეთს არ ულხის. რაღაც განცხადებები შემთხვევით ცარიელ ნიადაგზე არ კეთდება ხოლმე. რუსეთს მრავალი პრობლემა აქვს, ომი აქვს უკრაინაში და იმ სანქციებიდან გამომდინარე, რომელიც დასავლეთის მხრიდან არის დაწესებული, ძალიან სერიოზული ეკონომიკური და ფინანსური პრობლემებია ქვეყნის შიგნით. და ხალხის განწყობა არის ძალიან ნეგატიურად მობილიზებული ხელისუფლების წინააღმდეგ. ეს ყველაფერი სირთულეა, რა თქმა უნდა, ამ ნიადაგზე რო კეთება, განცხადება, ერთ-ერთი მიზეზი ეს თვითონ ესეც არის, ეს რეალობაც არის. ეხლა ჩვენ როდესაც დაუბრუნდებით ბოდიში გაწყვეტინებ და აი ყოველას კომენტარი რა, ვისაც თქვენ საუბრობთ, ხო, მანანა კობახიძე იქნება ეს პატა ზაქარიაშვილი. აი პატა ზაქარიაშვილი მე ამწუჩი პუტინთან შეხვედრას აუცილებლად. აი ზუსტად ამაზე საუბრობდი, მოსამზადებელი, ამაზე საუბრობ, ჩვენ ამაზე კი არ საუბრობთ. მე ციგე პოზიცია მაქვს, ვეთანხმები ბატონ სურაბაბეშიძეს, ვეთანხმები პატა ზაქარიაშვილს, ბატონ პატა ზაქარიაშვილს, რომ მოსამზადებელია. მოსამზადებელია, მოსასინჯია პირობები და რომ დარწმუნდეს კაბოტონი მანანას სუსხებიც, რომ არსებობს თუ არა ნიადაგი ამ თემებზე ეტაპობრივად მუშაობის დიალოგის განახლების, რომელიც ჟენევას მიცემს ახალ სიცოცხლეს. სხვა შემთხვევაში ჟენევა უბრალოდ გაჩერდება. პრობლემა აქვს. იქვე გვიჩნდება ჩვენ ორი. ეს არის ერთადერთი ფორმატი. რომ ამ ორი წლის განმავლობაში რასაკეთებდი და რატო არამზადებდი და თუ ვერ ამზადებდი, ესე იგი ამ კომპეტენცია არ ყოფნის, ამ პასუხისგებლობის ხარისხია დაბალი, თქოს შენი იმ პოსტთან შესაბამისი სიტუაცია რაღაც თავისითაც უნდა მომწიფდეს, ხო? ხო, არა, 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 შენ მომწიფდეს. ხალი ხო არ არის, შენ უნდა მოემზადო, მაგრამ რაღაც სიტუაცია მაქვს, გარემო პირობებმაც ხელი ხომ უნდა შეგიწყოს. რაღაც შემოდგომა სიტუაცია უნდა მომწიფდეს. არა, შემოდგომა ზამთარზე არ საუბრო.
პოლიტიკურ სიტუაციაზე ვსაუბრო. მაგალითად, იგივე უკრაინაში გამიტომ რომ პრობლემა ბევრი რამ შეცვალა, ხო? მეტად ხო და რო შეცვალა მithumetes კიდე. ანუ მას ვიძახი, ანუ შეიძლება უფრო მოამწიფა ვიდრე რა. რატო არ ახალი ზათ იმისათვის? ანუ გარემოპირობ თქვენ ვარ ბატონო გია რომ გარემოპირობები მე როდესაც სტრატეგიას ამაზე საუბრობთ, აი ბოდიში სტრატეგია. აი ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ, რომ როდესაც ეხლა ცარია დადგაზე პუტინი ხო არ საუბრობს? ცარია დადგაზე ჩვენ პარტნიორები ქვეყნები ხო არ გვეუბნებია რომ თქვენი მიდგომა რომ რუსეთთან რაღაცი ფორმით დიალოგი აღდგეს იმისთვის რომ მივიდეთ სტრატეგიულ თემებზე რომელიც ქვეყნის უსაფრთხოებას, დაცულობას და დეოკუპაციას ემსახურება არის მისასალმებელი. ეს არის პროცესი. მე იმაში არ გეთანხმებით რომ ესე ბოლოდინში კი არ უნდა იყოს, უნდა მიიყვანო ეს პროცესი აქამდე და რა თქმა უნდა უკრაინის მოვლენებმა, სანქციებმა, ზოგადად მას სიტუაციამ გარკვეულ მოამწიფა ეს სიტუაცია. სტრატეგიას რატო ამზადებენ? იმიტომ ამაზე ბოდიში დაიწყო მუშაობა. მე იმას კი არ ამბობ რომ მიხვიდა და შედეგი მიიღო. აი ამ ეტაპზე იმიტომ კიდე თამბობ. ვის უნდა ველაპარაკო? მე დავოში შეხვედრის იდეა მომწეს, აი მოსკოვში შეხვედრის იდეა ცოტა სკეპტიკური. ეს შენი ის არის გადასაწყვეტი. ეს აქ არავინ არ დაგაძალებს და არავინ კატეგორიულად არ მოგთხოვს ამას. აქ თავი არის რომ შეხვედრაზეა ლაპარაკი და არა საათ. ეს ახლა დავუშვათ ვიღაც გარკვეული პოლიტიკური ძალები, ვისაც ამ შეხვედრის რესურსი არ გააჩნია, ამაზე აკეთებენ აქცენტს რომ მოსკოვში იბარებს, მოსკოვში, მაგრამ ეს არ არის რა თქმა უნდა, სწორი დამოკიდებულება და ობიექტური ნაბიჯიც იქნება, იმიტომ რომ ბოლო ყველა შეხვედრა რაც გემა გამართა რუსეთთან, იქნებოდა ქერი ლავროვის ამერიკის დაბურსადების სახელმწიფო მდივნის თუ ევროპელი ლიდერების თემა საქართველოს არ განეხილება. ეს ჩვენი პარტნიორებთან ურთიერთობის უმნიშვნელოვანესია, რომ ახალი სტიმული მივცეთ ჩვენ ამ ურთიერთობებს, იმიტომ რომ ეს თემა არ უნდა ჩაიძიროს. ის თეზა, რომელიც განვითარებული იქნა პრეზიდენტის მხრიდან 2008 წელი, გაგრძელება არის 2014, მთავრობამ არაიტაცა ესეთი ენთუზიაზმით, იმიტომ რომ არ უნდა პირდაპირი პარალელების გავლება. მე ამუშთა, რომ ევროპამ აიტაცა ეს თეზა და მოუწია ღარიბაშვილს ამის გამეორება, როცა იქ ბრუსელში, იმიტომ რომ დაინახა მიზან შეწონილობა ამ გზავნილის, იმიტომ რომ თემა ამოვარდა საქართველოსი რუსეთთან და რუსეთის აგრესიული პოლიტიკიდან გამომდინარე, რაც ევროპა უკრაინასთან მიმართებაში და მოლდოვასთან მიმართებაში ავითარებდა. ეს თემა უნდა დააბრუნოს საერთაშორისო განხილვის თემად. თუ ხედავ რო შენი პარტნიორები ამას ვერ აკეთებენ, შენი პარტნიორების მეშვეობით უნდა შეთანხმებით და შენი კონკრეტული ხედვით, რომელიც შენ პოლიტიკურ წევრებთან, საზოგადოებრივ წევრებთან ასე თუ ისე გავლილი გაქვს, მიხვიდე და დააფიქსირო და ნახო არის ნიადაგი ამისთვის და თუ არ არის. თუ არ არის, ბრუნდები შენ საზოგადოებასთან, ბრუნდები შენ პარტნიორებს ეუბნები რომ აი არ არის ამის ნიადაგი და დამიცავი. პოზიციები გაამყარე ჩემთან ერთად და ნუ ჩააგდებ ამ თემას. ესე მუშაობს დიპლომატი, ესა დიპლომატის ანაბანა და ისტორია რუსეთთან დაავადებს რა, აბსოლუტურად. ამი რო არ უნდა გესმოდეს უბრალოდ რა. და კარგი კითხვაა ძალიან ეს კითხვა, რომელიც დას მერე იმასთან დაკავშირებით რომ იქნება არ არის შესაბამისი გარემო და ესე იგი საფუძველი იმისა. აი ამ გარემოს და საფუძველს როცა ვლაპარაკობ სტრატეგიული ვთქვათ იმას დოკუმენტის მომზადებაზე, ხო? იქ შენ განიხილავ ვერსიებით, ვარიანტებით ამ დოკუმენტს. აი ესეთ რეალობაში რა უნდა ნაბიჯი უნდა გადადგა, ესეთ რეალობაში რა და ეს წინასწარ გაქვს გამზადებული და მე ადვილად როგორ შპარგალკიდან ისე კითხულობ იქ, რომ აი ამ დროს ას ნაბიჯი ამან უნდა გადადგას, ეს თემა უნდა მოამზადოს და ამას უნდა შეხვდეს. ესე კეთდება. სახელმწიფო ეს ამას ვითხოთ და ესენი სწორს ამბობენ რომ არ ვართო მზათო, იმიტომ რომ ეს ამაზე არუფიქრი არავის და ამაზე არავის. ჯერ ეს არის მოსამზადებელი ცალსახა. მარტივი მაგალითი მინდა თქვა და წეგან დავიწყე და მითხარი შემდეგ კითხვა ჩართე და ეს მინდა გავიმეორო. ძალიან ამ ცნობილია საზოგადოების ისო თქვენთანაც ამ სტუდიაში ოღონდ სხვა ფორმაში მქონდა ლაპარაკი. რო შევთავაზეთ, განხილვა შევთავაზეთ და მეტი არაფერი. ანუ ხელისუფლების შიში მარტო გადაწყვეტილების მიღებას კი არ ეხება, განხილვის შიშიც არსებობს. შევთავაზეთ სამხრეთის მაგისტრალის მარშრუტის შესვლასთან დაკავშირებით, შევთავაზეთ რომ განვიხილოთ ეს საკითხი. საქართველოს ჩართვა ამაში რამდენად არის? რას ფიქრობთ? არა, მე ერთი რა მინდა ვთქვა, ახალი რეალობაა და ამიტომ მე ერთხას ანუ და რო შევთავაზეთ სამის განხილვა, ვამბობთ რას, რომ ეს გადაწყვეტილება იმ ქვეყანამ, რომელიც გაცილებით ახლოსაა ევროკავშირთან და ნატოს წევრია, ხო, თურქეთთან, მიიღო უკვე გადაწყვეტილება. ჩვენ ჩვენი სარგებელი ამაში რომ მივიღოთ ეკონომიკური, ამაზე არავინ არ დავს, არის შესაძლებელი, მაგრამ პოლიტიკურად იქნება თუ არა სარგებლიანი, ამაზე დავჯდეთ, განვიხილოთ ვილაპარაკოთ და ჩვენ მიგვაჩნია რომ იქნება სასარგებლო. თქვენი პასუხი რა არის? ეხლა რა არის? რეალობა უცებ როგორ შეიცვალა 2 დღეში. თურქეთის გადაწყვეტილების მე როდესაც დავუშვათ მოგერენის ჩასვლა ვერ შეასრულებინა ეს გადაწყვეტილება,
ბულგარეთი დააყენა წაგებულ პოზიციაში და აყვირდა უცებ ეს ქვეყანა, რომ რას ქვია, ამდენს კარგა რაღაცა საერთო ინტერესის ეს ნაბიჯი გადავდგით და დღეს კეთილიინებეთ და დამიდექით, რომ ეს ყველაფერი უკან შემოვატრიალოთ. იმიტომ რომ პუტინმა პასუხი არ გასცამ იმაზე, რომ ზათვარო თავიდან განვიხილო ხელშეკრულება. და პირდაპირ მიმართა გერმანიას, როგორც ერთ-ერთ წამყვან სახელმწიფოს ევროკავშირის და გერმანია იზოლებული გახდა, ჩართულიყო და მერკელმა პირადად მიმართა პუტინს, რომ იქნება ბულგარეთთან დაჯდარეყავით და თავიდან განგეხილათ ერთ და ისევ პასუხი არ არის. აი ეს ახლა ყველაფერი თემა არის, როგორ ვრცელი ხო ხედავთ და რამდენი მონაწილე პირი და რამდენი ეტაპი გაიარა უცებ ორ კვირაში, ხო? რატო არ შეიძლება და რატო არ მელაპარაკები? მე ნუ დამელაპარაკები, თვითონ განაშემილია გითხრათ ძალიან კონკრეტულად ერთი რამ. მე მათ შორის სტატიაც მაქვს დაწერილი ამაზე, ამერიკის შეერთებულ შტატებში გამოქვეყნებული 2003 წელს. თუ ეს შესაძლებლობა იქნებოდა იმისთვის, რომ ყოფილიყო ესე თქვა სამშვიდობო პროექტი, რომელიც იმ პროცესში, რომელიც ემსახურება ქვეყნის გაერთიანებას, ეკონომიკური ურთიერთობების დაალაგებას საქართველოსა და აფხაზეთის რეგიონ შორის, რუსეთთან ურთიერთობებისგან დობის აღდგენის და ეს ჩაჟდებოდა ევროპულ უსაფრთხოების და ევროპული ენერგეტიკული უსაფრთხოების ესე თქვა ფორმატში, ეს თემა ესე თქვა შესაძლებელი ყოფილიყო განხილული. სწორედ ეს თუ უნდა გაგვეხილა და ამაზე გაგვესა პასუხი. ასაკურველი ყოფილიყო ესე თქვა და მე ჩემ წინადადებას ვიყო, რომ ევროპული ენერგო უსაფრთხოების ჭრილში თუ შეთანხმება იქნებოდა, ხა ჩვენ ძალიან ძორ მოვინდომოთ, ხედავთ თუ ევროპა თუ არ მიიღებს ამას, ეს ამას უშტა სახელი დაერქვა. თუ შესაძლებელი იქნებოდა რომ ეს განხილულიყო ამ ჭრილში, ამას რა თქმა უნდა აზრი ქონდა და თუ ეს იქნებოდა სტიმული ინდობის აღდგენისა, უსაფრთხოების ესე თქვა თემების მოგვარებისა და იქ სტაბილურობის დამყარებისა და ესე თქვა რუსეთის გადაწყვეტილებისა, რომ აფხაზეთში შეიქმნას ესე თქვა სამშვიდობო ზონები იმისთვის, რომ რეალურად დარეგულირდეს. რუსეთმა ეს ინტერესი არ გამოხატა, მან გამოხატა სხვა მიმართულებით ინტერესები და აჩვენა რომ აშენებს ბალტიის ზღვაზე, შავ ზღვაზე, იმიტომ რომ მას მიაჩნია რომ არ უნდა არანაირი სატრანზიტო ქვეყნები, საქართველო იქნება უკრაინა, ბელორუსი თუ სხვა, იმიტომ რომ მათ უნდათ პირდაპირ ურთიერთობა ევროპასთან. და ეს თემა ზოგადად მან გადაწყვიტა ესე. იმიტომ რომ აქაც გამოჩნდა რომ არ უნდა და მას აი ამ სამშვიდობო ესე თქვა ინიციატივა ყოფილიყო ეს მიმართულება და 2008 წელს შესაბამისად ის გააკეთა, რასაც რა თქმა უნდა რეალურად თუ არ გეგმავდა არ გააკეთებდა. პრობლემა გვაქვს, იმიტომ ამბობ, მთელი რიგი თემებია. რომ ანუ რუსეთის თანხმობა არ იქნებოდა, ხო? როგორც თქვა, უნდა არ დათ. წარე გამოცდილება უკრაინამ ეს მე ვაჭრობისთვის გამოიყენა. საქართველოს რომ ერთ დროს გამოიყენოს ეს ერთ დღეს ვაჭრობისთვის. სწორედ ეს არის ახალი საგანი მე რა. სწორედ ამაზე უნდა ვისაუბროთ. და ამაზე ჩამოყალიბებული პოზიცია ქონდეს და არა აპრიორი რომ არა არა ესე გახედო არ მინდა და იმიტომ რომ მეშინია სამწუხარო ჩვენი დრო ამოიწურა. დიდი მადლობა. თუ გეშინია პოლიტიკაში შენი ადგილი არ არის. ეს არის დასკვნა. საერთოდ დიდი მადლობა გია კობახიძე და ვანო მაჭავარიანი იყვნენ ჩვენი სტუმრები. გადაცემა რეზიუმები დასრულებული. ამ თემაზე გავაგრძელებ მსჯელობას მოკლედ ჩართვაში. დაგვირეკეთ და გამოთქვით თქვენი მოსაზრებები დროებით. Я требую продолжить.